გრიგოლ აივაზი ანი 26 წლის ტაქსის მძღოლია თბილისიდან, თუმცა მისი ტაქსი ყოველას არ ყავს და ერთხელ თუ იმგზავრებთ, არასდროს დაგავიწყდებათ. ტაქს ფოეფოე დაარქვა და მგზავრობისთვის განწყობის ასამაღლებლად თავდაუზოგავად მუშაობს. ნახოთ მარიო მოლორთქიფანიძის სიუჟეტი და უფრო მეტი დეტალი გავიგოთ ამ ადამიანის შესახებ. მე ვარ გრიგოლ აივაზიანი, 26 წლის. ყავს ფოე ტაქსი. მომივიდა თავში, ასე ვთქვათ, აი რო იტყვენ ხოლმე ეს ფოეფოეაო რა. რო დავიწყე პირველად მუშაობა, ცოტა ესა მოწყენილი და უხასიათო მგზავრობის შემთხვევაში რო გავიდა მთელი დღე, ეს გადავწყვიტე რომ რაღაცა შემეცვალა მანქანაში. ერთ დღე დამჭირდა იმის რომ გამეფრონებინა მანქანა რა. თავის ასოების ამოჭრიანად ყველაფერი და ნელ-ნელა მე ესა ვამატებდი. ხან გზავნამაჩუქა რაღაცა ის დავამატე და ესე ნელ-ნელა ვაფორმებდი რა მანქანას და ესე გავალამაზეთ რა. დავწერო რა თქვა რაღაც ისეთი დადებითი გამეკეთებინა წარწერები და რაღაცეები მგზავრსაც დადებითად აისახებოდა და ეს რო გავაკეთე მგზავრსაც მოეწონა დადებითად აი ხა ყველაფერი ხასიათზე და მეც ასე ვთქვათ მეტი და მეტი გავაკეთეო მომინდა რომ უფრო დადებით და უფრო მეტი პოზიტივი ყოფილიყო ასე ვთქვათ აი ეს მგზავრობის პერიოდში ხანდახან ისეთი მგზავრები მიდიდებიან რომ აი დამღლელი დღის შემდეგ ესა იმდენად დადებითად ეცლებათ ხასიათი და ისეთ კარგ ხასიათზე დგებიან რომ ესა სულავისტებად ის დაღლილობაც და რაღაც პრობლემებიც რომ თქვენ ბევრჯერ ყოფილა ეგეთი შემთხვევა და ბევრჯერ უშველი ასე ვთქვათ უთქვათ რომ აი საჭირო დრო საჭირო მომენტში მოხვედიო და ზოგადად დაკვირებული ვარ სუ ესე დროს ესა ანუ მივიდოდ ხოლმე ადამიანებთან რომ რაღაცით ასე ვთქვათ ცვლიმ ის დღეს ხან კვირას ხან საათს და ასე შემდეგ მე გადავწყვიტე რომ ჩამედო მანქანაში დღიური და ასე ვთქვათ თემას დავარქვი დატოვე შენი კვალი. ჩანო ფიქრმა გაამართლა და აი ესე ვაგროვებ და ვავსებ ამ დღიურებს. ციტფოთია და სიყვარული გავსებული ასე მგზავრებისგან. დღის განმავლობაში აი იმდენ სხვადასხვა ესა ემოციას ვხედავ და აი ისეთი მრავალფეროვნებაა რომ აი უბრალოდ ესა ვერ გადმოცემ. იმას რას მიგზნობ როცა აი ესა ვხედავ უცხო ადამიანს როგორ ბედნიერად გზნობ ჩემანქანაში თავს. აი ხანდახან ისეთი მგზავრებიც ყოლია, აი რომელიც ამდენ ხნის განმავლობაში არ დამივიწყებიათ. ერთი წელია, ხო, აი რომ გადავაობა ის რომ მუშაობ, აი ვერ ვიტყირო. აი ესეთი დღე მქონდა, რომ აი ცუდი დღე მქონდა, ან ცუდი მგზავრი მყავდა, იმიტომ რომ აი ერთი მეორეზე უკეთესები არიან. და დავიწყე ტაქსაობა, ანუ ესე და ესე რომ წამოვიდა ეს ყველაფერი გაფორმდა და ისა მეც მომინდა რომ ყველაზე მაგარ ტაქსი გავიწყო და ადამიანს როცა საქმეს აკეთებ, ისე უნდა გააკეთო, რომ საუკეთესო იყოს. ესა ბევრი მიზანი დაისახა, რომ საუკეთესო ტაქსი ყავდეს ასე ვთქვათ საქართველოში და ასე ვთქვათ მსოფლიოს გავაგონოთ, რომ ეგეთი ტაქსი ყავს და ტურისტები ჩამოვიდნენ ხოლმე და რაღაცა ჩეკინის პოზიციაში რომ ფოე ტაქსი დაჩეკინდნენ. ო ეგ არის ჩემი მიზანი და ეგეც კაი იქნებოდა, ხო? აი ეგ მინდა რა.